დიდება უფალს დღევანდელი დღისათვის. ჩვენ ყველამ ვიცით ლოცვის ძალა და მნიშვნელობა. რა თქმა უნდა, ყველას გვაქვს პირადი ურთიერთობა ღმერთთან, მაგრამ ღმერთის სიტყვა ჩვენთვის არის ამოსავალი. გარდა პირადი ლოცვებისა გვაქვს საეკლესიო ლოცვებიც, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია. საქმეების წიგნიდან ჩვენ ძალიან ბევრს ვხედავთ მთელი ეკლესია თითქმის ყოველთვის გამუდმებით ერთად იყვნენ და ლოცულობდნენ და ჩვენ გვინდა რომ ჩვენი ქვეყანა შეიცვალოს. ამიტომ ყოველ კვირას დილის 10 საათზე არის ლოცვა ეკლესიაში, ბევრი ესწრება, ბევრი ჯერ კიდევ არ ესწრება, მაგრამ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი იმისათვის, რომ მივიღოთ პასუხი, იმისათვის, რომ ღმერთის ძალა ძლიერად ჩამოვიდეს ამ ქვეყანაში, რაც ჩვენ გულშია და რაზეც ვოცნებობთ, რომ ჩვენი ახლობლები და ჩვენი საქართველო იყოს დახსნილი. ამიტომ მოგიწოდებთ, რომ ყველა ვინც ვერ ესწრება, მოვიდეთ ამ მსახურებაზე და არ არის გამორიცხული, რომ ერთ-ერთი ლოცვის დროს მართლაც ღმერთის ძალა ჩამოვიდეს და ჩვენ ვიყოთ მონაწილენი ამ ღმერთის ძალის ჩამოსვლისა. ამიტომ მოგიწოდებთ, ვინც არ ესწრება, მობრძანდეთ.